დამოკიდებულება როგორია, ძალიან ცუდი ეგეთი შვილები, ანუ რატო გამოდიან, არ ვიცი, აქ ყველაფერი რა ვიცი, სად გაიზარდეთ, რო კითხო დედა თქვენს, გეტყვით რომ აი ჩემნაირი კუკარაჩა უყურეთ თუ არა კუკარაჩა ნაყურე გაგა, მთელი თავისი ცხოვრება გვეუბნება რომ ნაყურები გვაქვს თუ არა კუკარაჩას. მე მგონი თავისშვილს არ აქვს ეს კუკარაჩა ნაყურები, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ბევრჯერ უყურეთ ალბათ ვიდრე მაგის შვილმა. თორე მაგის შვილს რო კუკარაჩა ქონდეს ნაყიდი, ნაყურები როგორ შეიძლება იქ არ დაენახოს ის წესიერება, ის სისპეტაკე ადამიანის, ის შთაგონება თუ კუკარაჩა როგორ მოუწოდებს ახალგაზრდებს და თუ როგორ ზრუნავს ახალგაზრდებისთვის. და ეხლა შენ რო რეჟისორი ხარ, ხო, და გამოდიხარ და იძახი რომ რეჟისორი ვარ. შენ რო მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ ღიპიანი კაცები არიან და ეკლესიებია და საღუპიო, ისა დასაკეტიო. როგორ შეიძლება შენ ქართველ ადამიანს ასწავლო რაიმე და რეჟისორობა რა სცენა უნდა დადგა შენ ქართული ვერასდროს ვერ დადგავ და გესწავლა დედაშენის მიერ გადაღებული ფილმებიდან რაღაცა მაინც აგეკრიფა წესიერი რომ მიედექი ამ ჩვენ სიწმინდეებს და ესე რომ შეურაცხყოფ კი მაგრამ მარტო ღიპიან ადამიანებს რატო ხედავ შენ ტაძარში რატო ხედავ როდესაც სანამ ღიპიან ადამიანამდე მიხვალ უამრავი ადამიანია მართლაც და შორიდანვე რო შეხედავ და ეგრევე რომ მიხვდები რომ ძალიან დიდი ძალა და დიდი მადლია მასში და მთელი რიგი სიწმინდეებს დაატარებენ. რატომ არ გინდათ ეს დაინახოთ? მხოლოდ და მხოლოდ ცუდის დანახვა ჩასაფრებულის პოზიციიდან როდემდე შეიძლება და მერე ამის გაპიარება, ამის პროპაგანდირება როდემდე შეიძლება? შემირცხვენია შენი კაცობისთვის და შენი მორალისთვის. შენ ვის რა უნდა ასწავლო? შენ ჯერ დედაშენისგან უნდა გესწავლა ის იმ ფილმებიდან უფროსწორად. თუმცა კონკრეტულად დედაშენისგან რა უნდა გესწავლა რომ ხან ერთ ბანაკშია, ხან მეორე ბანაკშია და როცა საჭიროა რომ ამ ხელისუფლებას გვერდში ედგას, მაშინ არ უდგას. როცა ჩვენს საქართველოს ჭირდება დგომა, მაშინ არ უდგას დედაშენი გვერდით და მაშინ არის ტარვალების მხარეს. და როგორ შეიძლება შენ ვიმემ დაიჯერო? ხო, თან ისტორიის ყოველთვის, აი თან ბატონო ნიკოლოზ, აქ კიდე რა არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ადამიანები ყოველთვის ისტორიის არასწორ მხარეზე აღმოჩნდებიან ხოლმე. ანუ ისტორია რო გადის, აღმოჩნდება რომ ყოველთვის მსთარები არიან ხოლმე. აი თუნდაც სეფაშვილის სიმღერა ჩემი გმირი გიწოდე, გავიდა დრო, აღმოჩნდა რომ არასწორ მხარეს იყო. ეხლაც ანალოგიურად გააკეთა ეს განცხადება, დარწმუნებული ვარ დრო რომ გავა კიდევ არასწორ მხარეს აღმოჩნდება, ისტორიის არასწორ მხარეს აღმოჩნდება. ანუ როდემდე შეიძლება რომ ესე ვაი პატრიოტიზმ და ვაი პროპაგანდას იყოთ აყოლილები. თქვენ ხომ საზოგადოებას უყვარხართ, საზოგადოება გაფასებთ და როდესაც ეხლა მე როგორ უნდა დავაფასო და როგორ უნდა დაგაფასოთ, რომ როდესაც გიყურებთ და ხვდები რომ თქვენ არ გიყვართ რეალურად საქართველო. თქვენი ამოცანა არის რომ მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ სულ იყოთ აქტუალურები და როგორ იქნებით, რა ფორმით იქნებით აქტუალურები, ეს თქვენ მნიშვნელოვანი არ არის. თორე თქვენ რო საქართველო გიყვარდეთ, ხო? უნდა გიხაროდეთ რომ ჩვენი ქვეყანა მართლაც და ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ დამოუკიდებლობა, ეს ნეიტრალიტეტი რომ აი მე ვარ, ქართველი ვარ და არანაირი მასშტაბი მე შემიძლია საერთაშორისო ასპარეზზე ვიყო ისეთი როგორიც მთელი ისტორიის განმავლობაში ვიყავი ძლიერი, შეუპოვარი, პრინციპული და ამას ცდილობს ეს ჩვენი ქვეყანა და თქვენ ამის წინააღმდეგი ხართ და თქვენ იძახით რომ არა, მოდი რა ევროპის მონები ვიყოთ, მოდი რა ამერიკის მონები ვიყოთ. რა გჭირთ, რას დაემსგავსეთ ბოლო-ბოლო? როგორ შეიძლება რომ ჩვენი საყვარელი სახეობები იყოთ, ამ ჩვენი საყვარელი მომღერლები იყოთ? ხომ არ ჯობია რომ თქვენი საქმე აკეთოთ როგორც აქამდე აკეთებდით და ეს საქმე კარგად გამოგდიოდათ ვიდრე პოლიტიკაში ერეოდეთ. აი ხა სოხაძე სხვათა შორის ბატონო ნიკოლოზ იყო აქვია პოსტივიზე იჯდა 24 საათი. თავრობის იმაზე 24 საათი იჯდა მისი და მისი შვილი. კი ბატონო. აი არ ვიცი მართლა ეს ადამიანები ესე ფერს როგორ იცვლიან ხოლმე. როგორ შეიძლება რომ ესე ფერი იცვალო და იყო დღეს ეს და ხვალ გახდე სხვა. და
ეს ადამიანები აბსოლუტურად შემდეგ ხდებიან ხოლმე ურეიტინგულები და მე თავი ანუ ბანკროტდებით თქვენ აი ამ მოქმედებებით. მე იმიტომაც არის რომ ხან დეპრესიები გააქვთ, ხან მე იძახით რომ რა ქვია, არავის აღარ უყვარ ვარ, მარტო დავრჩი და ასე შემდეგ. დარჩებით მარტო აბა რა. თუ თქვენ საქართველოს თუ თქვენ საზოგადოების უმეტესობის სიყვარულს დაკარგავთ, თქვენ არაფერი აღარ ახართ და ვეღარც იქნებით. ამიტომ დაანებეთ რა ამ პოლიტიკას თავი რა არ არის თქვენი საქმე პოლიტიკა რა. ხო ხედავთ რომ ისტორიის შეფასების დროს ყოველთვის უარყოფით ნეგატიურ მხარეს აღმოჩნდებით ხოლმე. და დაანებეთ რა თავი რა ამ პოლიტიკას. არ გინდათ ეს პოლიტიკაში ჩარევები, ნუ ცდილობთ რომ რახან სხვა გამოჩნდა თქვენს გამოჩნდეს და თქვენც რაღაცა ერთი სიტყვა, რაღაცა გესლი ჩააგდოთ. არ არის მაგის დრო. არ არის პრინციპულობას რომ კაცი დაკარგავს. ხო, ის უკვე აღარ არის ესე ვთქვათ ჩემ თვალში და დარწმუნებული ვარ საზოგადოების უმეტესობის თვალში ნულდება. და მე უფრო იმ ადამიანებს ვცემ პატივს, ვისაც გონია რომ სწორ გზაზეა და ყოველგვარი იდეის გამო არის გზაზე და არა თუ მოხტუნავი ადამიანებს, ხანიქარი. ამიტომ ამ ყოველივეზე მინდა რომ დააფიქრდეთ თქვენ, ვინც აქციებზე დადიხართ, რომ ვის გვერდით გახართ, რა საზოგადოებაა. ჭოხონელიძე, როდესაც მართლაც და ამხელა ჯვარი ერგო რომ საგალობელი იესო საგალობელი წაეკითხა სამების ტაძარში და ეხლა გამოდის და სექტანტების გვერდზე დგას და რახან მე მათ გვერდზე არ დგევარ და ჩემნაირ ადამიანებს აკნინებს, ხო? ესე იგი მას ის ხიფრშია ჩავარდნილი პირდაპირ გაგებით და ის აყოლილია აი ამ მასასაყვა